დილამშვიდობისა მეგობრებო, ყველას მოკითხვა ბედნიერება და რა თქმა უფალი იყოს ჩვენთან. ჩვენ აეროპორტში ვართ და ვემზადებით მორიგი მგზავრობისათვის. პირველი ყოვლისა, სანამ ჩვენ დავიწყებთ ვიდეოს გადაღებას, მინდა მადლობა მოგახსენოთ ჩემო მაყურებლებო, ჩემო გულშემატკივრებო, იმ ყურადღებისათვის და იმ დაკარგული დროსთვის, რომელიც ამ ჩემ ვიდეოს გადაღების დროს კარგავთ. გურულების არ იყოს, რა ჟუტურებს, ეს კაცი რა ჟუტურებსო და ასე რომ ვთქვათ, ამ ჩემ ნალაპარაკებს გადაღებულს და ასე შემდეგ, რომ დროს უთმობთ და ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია. ჟუტური თუ სასარგებლო იქნება და უბრალოდ ადამიანები ამ ჩემ გამოცდილებას, ჩემ ხედვას, ჩემს დანახულს უბრალოდ გამოიყენებს, მე რა თქმა უნდა ბედნიერი იქნება. ძალიან ბევრი ადამიანი კომენტარის საშუალებით მიკავშირდება და აი ქუჩაშიც რომ ხდებიან ხოლმე ადამიანები ხშირად მოდიან და მეუბნებიან, რომ აი შენობით უნდა გელაპარაკო, იმიტომ რომ შენ ჩვენი ხარ, ჩვენი და რა თქმა უნდა შენობით უნდა მელაპარაკოთ, იმიტომ რომ როგორ ამბობენ, რომ აი თითქოს ჩვენ სათქმელს ამბობო, ჩვენ ხედვას ამბობო და ამას ყველაფერს ჩვენ როგორ ვამბობთ, ყველაფერს ვიღებთ ნატურალურად, ბუნებრივად, ყოველგვარი მომზადებისა და წინასწარი დაგეგმილი გეგმის მიხედვით. ალბათ ეს უფრო როგორ გითხრათ, უფრო ახლოს არის ადამიანებთან და ამრობას ალბათ ამაში გამოიხატება. ეხლა ჩვენ რა თემაზე არ გვილაპარაკია, ფაქტობრივად თემა შევეხეთ ყველა ჩვენებურად უბრალოდ და ფიქრობთ ეხლა როდემდე შეიძლება გადაღება, ან როგორი კურსით მოვიდეთ თქვენამდე და ვიფიქრე, რომ ჩვენ მოდი ასე გავაგზავნოთ, უბრალოდ ვსახოთ ის, რაც თავში ადამიანს მოსდის, ყოფითი წვიმანი მიმდინარე პროცესები ავსახოთ და ჩვენი მაყურებლებიდან გამომდინარე რამდენს უთქვავს, რომ კაკო მიდი წვიმანები უფრო საინტერესოა, უფრო ახლოს არის. ხო და ასე გავაგზავნოთ და მე კიდევ მადლობა უნდა გითხრათ თქვენი ზნებართვით გავაგზავნოთ ასე და უბრალოდ მადლობას გეუბნებით, რატო იცით მეგობრებო, ეხლა ადამიანი რაც არ უნდა იყოს მეგობრებში, მაკაცებში, ნათესავებში, მაინც მარტოდ ცდილობს, რომ მარტოდ არ იყოს და ჩემ ამ წამოსვლაში, მისვლა მოშლაში წარმოიდგინეთ მით უმეტეს საუბრობის დროს, საუბრობისას ესე იგი მარტოდ გნობ თავს და ბევრი ფიქრები მოდის და უნდა გაგიზიაროთ ეს ყველაფერი. იმედია ეს არ იქნება მომაბეზრებელი და ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ზოგჯერ არის ხოლმე ეხლა უარყოფითი არ მინდა ვთქვა, მაგრამ ყოველთვის მივიღებ ნებისმიერი ადამიანის კომენტარს, ას, შენიშვნას, ოღონდ ნორმების და ცდილობის ფარგლებში. როგორც კი ამ ნორმებს გადაცდება, ჩვენ ეს ადრეცა გვაქვს ნათქვამი იმ ადამიანს ბლოკავთ. თორე ეხლა ერთნაირად და ყველას ერთი გემოვნებაში არ დავობენ, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენი ეს ურთიერთობა უფრო შედეგიანი და ეს ბუნებრივი სიტუაცია, ხო და რას ვამბობდი? Your attention please, Passenger Joman Mohammed Bayan, traveling to Ankara. Please come to the gate 184 road. It is the last and final call for you. Otherwise, you will fall from the flight. Passenger Joman Mohammed Bayan. ესეთ ნატურალური ამბავია. ხო და რას ვამბობდი? აი ჩვენი ერთმანეთის ურთიერთობით, ერთმანეთის შენიშვნებით და კარგ გამოვიდეს, უნდა გაუზიაროთ აზრები. და დაზღვევის მიზნით ასეთი დევიზით გვექნება. არ კითხულობთ ვინ ახარ, რა ხარ, ჩვენ კითხულობთ რას აკეთებ. აი ამ დევიზით იქნება ჩვენი ვიდეოები გადაღებული და ხშირად მithქვამს, რომ ჩვენ ვაჩვენებთ იმას, რაც არის, დანარჩენი აზრები იმისთვის, ამისთვის, როგორ, ვინ არის, რისთვის, ეს უკვე
ყველა ადამიანისთვის მომინდვია. Რა თქმა უნდა, მეც მაქვს ჩემი პირადი აზრები, ჩემი ცნობიერება, ჩემი მიმართულება, მაგრამ ისევ და ისევ ვიძახით, ჩვენ ვიღებთ იმას, რაც არის. დანარჩენი უკვე გემოვნების ამბავია. ამ ვიდეოს გადაღებას რო ვიწყებდი, ფიქრობდი რა დაგვერქვა ჩვენი ვიდეოსთვის. თავიდან მომივიდა ასეთ აზრი ადამიანი რომელიც დადის. მაგრამ მე ვიფიქრე, რომ ყველა ადამიანები დავდივართ და მოდივართ აშუაშია და კი ახლა აი გოდეჯი ჩოხეს ხო ადამიანთა სევდა, ადამიანის რაღაცები ამ ყველა მწერად გამოხატავს ამას და ადამიანი რომელიც დადის, მაგრამ ჩემს გარდა რამდენი ადამიანი დადის. ამიტომ ეს მოვხსენი და ჩემებურად მინდა გადმოვსახო. ანუ გასტერბაიდერის ფიქრები. გასტერბაიდერი, ეხლა სწორად ვამბობ თუ გასტერბაიდენტი. არ ვიცი სწორად ვამბობ გასტერბაიდერი თუ გასტერბაიდენტი, მაგრამ სანამ გასტერბაიდენტი გავხდებოდი, მთელი ეტაპები გავლილი, დასავლელი. ისია თუ ასია, ცოტა გავთამამდები და რეალობას ვიტყვიო, როგორც გამოცდილი გასტერბაიდერი. Your attention please, passengers traveling to Istanbul with agency. Please immediately proceed to the gate 100 before boarding. It's the last and final call for you. გონი გაჩერდა. შეგიძლია ხო და როგორც გამოცდილი გასტერბაიდერი, ჩემ აზრებს გაგიზიარებთ და ჩემ გამოცდილებას. ეხლა მაინც გასტერბაიდერი რო ხარ, რაღაც მოგზაურობასთან არის მაინც დაკავშირებული. გინდა არ გინდა, მიდიხარ, მოდიხარ და ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, საიდან ვიწყებთ მოგზაურობა და ყველაფერი მოდის, ყველა მოგონებები მოდის ბავშვობიდან. ჩემი გასვლა თბილისიდან, როგორ მახსოვს, 10 თუ 11 წლის ვიყავი და ბიძაჩემი ცხოვრობდა კიევში. და დედაჩემმა გამაგზავნა კიევში. ეს იყო კაი დრო. წარმოიდგინეთ ახლა ბავშვი რო ხარ და წახვარ კიევში მოხვდი და კიევი ტორტი და ეს ბავშვობები გახსენდება და ძალიან ბედნიერი ხარ. ეტავი ასეთი მომენტები ხშირი კონდეს ჩვენ ბავშვებს, როგორც მე მქონდა, ჩვენ თაობას მქონდა ჩვენ დროს. ვიდა დრო და მე გავხდი აქტიური სპორტსმენი, 10 წელი ვიყავი ველოსპორტსმენი. და აი მაშინ რო დავდიოდი შეჯიბრებებზე, თითქმის საბჭოთა კავშირის ყველა ქალაქში მოვლილი მაქვს, საზოგადოებრივ ავსტრიაში, პოლონეთში, გერმანიაში, ინგლისში, დავდიოდი საერთაშორისო შეჯიბრებებზე და ეს იყო ყველაზე მაგარი პერიოდი, იმიტომ რომ შენ რო ხარ სპორტსმენი, შენ ხარ შენი ქვეყნის სახე, ეს მოგწევს ეს სიამაყე და თუ იქ წარმატებას მიაღწიე და წარმატების შემდეგ მე ბრუნდები საქართველოში, უკვე გმირი ხარ, პატივისცემაში ხარ. ეს არის ძალიან მაგარი მომენტი და ყველას მოგიწოდებთ, მშობლებო, ბიძებო, დეიდებო, ბებიებო, რომ დაასაქმეთ ბავშვი, რომ სპორტსმენი იყოს და ეს არის ყველაზე იდეალური პერიოდი მე რასაც მახსოვს. ეს შენ ხარ შენი ქვეყნის წარმომადგენელი და წარმოიდგინეთ შეჯიბრებას რომ მოიგებ და დროშას რო აწევერ, ამხელა სიამაყეა. ნუ თავისთავად ახლა შეჯიბრებზე რო დადიხარ, ახლა ბუნებიდან გამომდინარე, ათვალიერებ, ფიქაური თან ჩვენ ველოსპედისტები ვიყავით და ასეთი სასაცილო მომენტი ქონდა. სასაცილო ყო რეალობა. დავე კალათბურთელი ან სხვა წარმომადგენელი რომ მიდიოდა საზღვარგარეთ, დარბაზი, სასტუმრო და ისევ დარბაზი სასტუმრო და თან დაძდებდნენ მოგესალმება საბჭოთა კავშირი დახურული ქვეყანა იყო და ყველა გუნდს მოყვებოდა უშიშროების, ანუ კაკების წარმომადგენელი. და ჩვენ ახლა ველოსპედისტები, ველოსპედით ხო დავდიოდი და ახლა სასტუმროდან ვთქვათ ველოდრომამდე ან სტადიონამდე ხო უნდა მისულა ველოსპედი. ახლა კაკებეშნიკი ხო არ გამოგეკიდებოდა ველოსპედი და ჩვენ ამ ველოსპედით დავდიოდი და სულ იმას ვათვალიერებდი, ამას ვათვალიერებდი და ნუ ეს იყო ძალიან მაგარი მომენტი ჩემთვის და ძალაუნებრივად ბევრი რაღაცა მაქვს ნანახი და ძალიან თბილად მახსენდება ეს ყველაფერი. გავიდა დრო სპორტს დავანებე თავი და ჩემი სამეურნეო ანუ ბიზნესმენი საქმიანობიდან გამომდინარე
მაშინაც დავიწყეთ უკვე მოგზაურობა. ზენებოდ 90-იან წლებში ილო ახალი გახსნილი იყო და საქონელი უნდა ჩამოგეტანა ჩინეთიდან, პაკისტანიდან, თურქეთიდან, ირანიდან და ჩემ წიგნში მაქვს ეს აღწერილი. რაღაცა თანხას მომცემდა ვიღაცას თუ ეზარებოდა და ძალიან მიყვარდა და ძალიან ხშირად გავდიოდი ხოლმე. თუ არ იყო თვეში ორჯერ სამჯერ მაინც მივდიოდი და ჩამომქონდა ეს დუბაიდან, პაკისტანიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან ილოში. ეს უკვე ბიზნეს ტურები იყო. იქ მომენტებში კი ვახერხებდი რაღაცების დათვალიერებას, მაგრამ იქაც ძალიან შეზღუდული იყავი, იმიტომ რომ შენ უნდა ჩამოიტანო, საწყობში მიხვიდე, იქ უნდა მიხვიდე, იმ დაელაპარაკო და სულთა კომერციული მიზნებიდან გამომდინარე ძალიან ბევრს დავდიოდი. Aran Ibrahim, Duran Ishik Ayluke, Ishik ბაქში ახლა ადამიანის რეისი ცოტა ადრე ვარ მოსული და შევამოწმო და მერე გავაგზავნე ჩვენი საუბარი. შევამოწმე 1 საათი აგვიანებს გაფრენას და ლაპარაკის საშუალება მოგეცემა. პატარა კუთხია. ხალხი არ არის და ზოგიერთ ლაპარაკობ ხომ იყურებიან ხოლმე და ვიცით ეს გადაღების პრობლემა რომ აქვს ხოლმე მე ზოგიერთი ღიზიანდება და ასეთი მოყუჩებული კუთხე მაქვს ეს ხო გამოსილებიდან ვიცი და ვიცი ყველაფერი experience გამოცდილებაზეა დამოკიდებული. Melisa, Thomas Dide, Bazar Alexander რამდენს ლაპარაკობ რა. ეხლა მე შეიძლება ხა ვიდეოს რო ვიღე, იმიტომ მაწუხებს, თორემ მართლა ბევრს ლაპარაკობენ აეროპორტში. ეხლა სხვა აეროპორტებში რო დავდო ხოლმე, ასეთი ხმაური არ არის. არ ვიცი, ეს ჩემი შეიძლება მასია მიღებული, მაგრამ ყოველ იმაში ლაპარაკობენ, ძალიან შემაწუხებელია. მაგრამ თავი ჩვენ არა ვარდეთ არა. გავაგზავნე საუბარი. ხოდა გავიდა დრო და 90-იან წლების ბოლოს საზღვრები რო გაიხსნა ამერიკის გზა და უკვე ჩემი კომერციული საქმიანობა დიდ სახარბიელო მოგებას არ იძლეოდა ვიდრე რო წასულიყავი ამერიკაში, ევროპაში ან სხვა ქვეყანაში და იქ უბრალოდ რო გემუშავა, იქაური ნამუშევარი ფული უფრო მომგებიანი იყო ვიდრე აქ კომერციული საქმიანობა. სამწუხაროდ ეხლა მოდით ყველაფერს დავარხოთ თავის საქმე, ესა თავისი ადგილი, ეს რა ქვია იმას ნათესაური კავშირები ასე ძახიან, მოიწე სიტყვა. მაკაცობით, მეგობრობით თუ ვინმე ყავდა მთავრობაში ან შენ შეგედო რაღაც გაკეთებენ, ძალიან შეზღუდული იყავი და ძალიან ბევრი ადამიანი მერე იყო წავიდა ქარხნების დაკეტვა, ფაბრიკების დაკეტვა, ეს მიმდინარე სამოქალაქოები, მთელი პრობლემები და კომერცია რო ნორმალურად გეწარმოებინა, ვიღაცა უნდა ყოლოდა მთავრობაში ადამიანი ან გზაში ან რაღაცა რო სიტყვაზე ელემენტარულად თქვენ მაგალითად აზერბაიჯანი მოქონდა აქვეა საწვავი თუ გზაზე მოგვარებული არ ქონდა საქმე ან გადახდი რა ქონდა ვერ შემოიტანდი არ ვიღაცა მთავრობა და წავიდა ეს კლანური ბიზნესის ამბები და ბევრ ადამიანს გაუჭირდა და მე აღმოჩნდა ახლა ამ ფედრიონელებს ამ გვარდიელებს როდენდე უნდა ეომო ხო ეს ავტომატები და იმები და ამები და ამიტომ ჯობდა ისე წასულიყავი საზღვარგარეთ გემუშავა და ეს ფული წამოგეღო აქა და აქ დაგეწყო და დალოდებოდი იმ კაი დროს, წნარ დროს, რომ ის გამომუშავებული ფული წამოგეღო და ჩაგედო ქართულ იმდროინდელ ბიზნესში. მართალია კორუმპირებული, ბევრი ნაკლებით, მაგრამ მაინც ქართველებს, ყოველ შემთხვევაში მე და ჩემნაირებს უნდათ რომ იქიდან წამოღებული ფული ჩაედოთ აქ. რაღაც ბევრმა ადამიანმა ეს მოახერხა, ბევრმა ვერ მოახერხა და ხო იცით აი რაღაცა რო გინდა და არ გამოგდის მე მწარდები და ზოგი ძალიან გამწარდა და ტოვებდა საქართველოში, იმიტომ ასეთი ხედვა რომ საქართველოში ახლობლობისა და ძმაკაცებისა და კრიშის ანუ თავშეფარი ვინც გიცავს იმის გარეშე ბიზნესს ვერ აკეთებდა ძალიან ბევრი ადამიანი წავიდა და სამწუხაროდ დღესაც არ არის დაბრუნებული. Please Anatolia, Zlatka, Gabriela, Alman, Alexandra. Please proceed with the meeting one-on-one. მაშინ გამოჩნდა ასეთი ტერმინი ემიგრანტები,
რომელსაც მე არ ვეთანხმები, ჩვენ ადრეც აგვაქვს ეს ნათქვამი, ემიგრანტი არის ადამიანი, რომელიც სამუდამოდ წავიდა, არც საქართველოს ნახვა უნდა არაფერი და ძირფესვიანად რომ მიდის. მაგრამ წამოვიდა ნაკადი, მე ამათ ვეძახი შრომით ემიგრანტიც არის შრომითი ემიგრანტები, არ ვიცი და აი მაგ დროს დაიბადა უბრალოდ გავიგე სიტყვა გასტერბაიდერი. ეხლა რას ნიშნავს სიტყვა გასტერბაიდერი? გერმანული სიტყვა. ეხლა ჩვენ ხო მიუნხენში მივდივართ, ალბათ იქაც უფრო იქ მინდოდა ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ რა არის ხო და რას ვამბობდი, ესე იგი იქ მინდოდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ არა უშავს ახან თვითნავი აგვიანებს, ეხლა ვიტყვი. ესე გასტ, ანუ გესტ სტუმარი, არბაიდერი მუშა. ესე იგი სტუმარ მუშა. და მე გასტერბაიდენი თუ გასტერბაიდერი ეხლა ამაზე მომედავებით მეგობრებო და ეს სიტყვა გავიგე და აი მაშინ მივხვდი რომ ვინყოფილ ვარ და იმ ხალხთან ერთად ვინც მაშინ წავიდნენ და მეც უყე წეღანაც გითხარით რამ განაპირობა ჩემი წასვლა, იმიტომ რომ იქაური განსხვავება ეს ფული აქ მიმდინარე პრობლემებიდან გამომდინარე იქიდან წამოღებული ფულის სიძველი იყო უფრო მომგებიანი და აი ესე ავაწყვეთ. ეხლა ფაქტიურად ყველა მით უმეტეს ხო იცი ქართველებს როგორ ყვა სამშობლო, აი დარწმუნებული 100 კაციდან 98 კაცი ამ მიზნით იყო წასული და ჩვენ ამაზე ადრეს გვილაპარაკია, სამწუხაროდ იქ ზოგი ააწყობს, ზოგი არ აწყობს, ადამიანები რომლებიც ფიქრობდნენ თქვათ ერთი წილით მიდიოდნენ. ეს ერთი წელი გრძელდებოდა 3 წელი, 5 წელი, მე ვიცი 20-25 წელი და ზოგი ვერ ჩამოდიოდა იქ საბუთობით და ზიარის წასვლა მოსვლის საშუალება არ ქონდა და იჭედებოდნენ. ეხლა მე პირადად ასე თუ ისე მოვახერხე, ისეთი რაღაცა გავაკეთე, როცა მინდა წავა, როცა მინდა მოვა, ამას გრინ კარტას ეძახიან, ეს საშუალება და აი ესე გრძელდებოდა ჩემი გასტერბაიდერობა. ეხლა რა მოყვება ამას, როგორ მოყვება, ეს უკვე ცალკე თემა, კი ვითომ რაღაცას აღწევ, რაღაცის მიღწევა გინდა, მაგრამ ინფლაციიდან გამომდინარე, პოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე და 1000 ომებიდან გამომდინარე, ზოგჯერ ის დაგეგმილი გეგმაც არ გამოგდის. თუ გამოგიდოთ ხო კარგი, მაგრამ იმ ბიზნესკენ მიმავალ გზაზე რომ მიდიხარ, აქ უკვე ემიგრანტული თუ როგორ ვთქვათ ეს უკვე სხვა პრობლემები მოდის, პრობლემები ახლობლებთან დაშორების, მეგობრებთან, ურთიერთობის და ეს ყველაფერი ჩემზე უკეთესად თქვენ იცით და ბევრ სევდას, ბევრ ტკივილს, ბევრ არასასიამოვნო როგორ გითხრათ ისტორიებს აგროვებს. ამ სიარულში, წასვლა-მოსვლაში, ფიქრებში, 1000 ანალიზებს აკეთებ, 1000 სიტუაციებში ვარდები და გადის ცხოვრება, გადის დრო და ისე და ესე ვიძახი, ეს არის გასტერბაიდერის ცხოვრება. გასტერბაიდერობაში თქვენს ვინც ჩვენ ვიდეოებს უყურებენ, ალბათ ნახეთ, რომ ყოველთვის რაღაცას რომ ვიდივართ, ვცდილობ სამოგზაურო კონტექსტი და უფრო საინტერესო კონტექსტი ვაჩვენო, მაგრამ მეტ-ნაკლებად გამოვდის. ეხლა ხო სულ დამავიდა, მაშინ როგორ ვთქვი, პირველად ბავშვობას რო გაგზავნია, მერე სპორტსმენი რო ხარ, მიდიხარ, მერე ბიზნესი და ყველაზე მაგარი მოგზაურობა არის, როდესაც მიდიხარ დასასვენებლად, ხო? თქვა აიღე ბილეთი, წახვედი ერთი კვირა იტალიაში, მერე წამოხვედი, ეს ყველაზე კარგია. მე ასეთი რაღაცა არ მქონია. იმედია მექნება. ყველაზე მაგარი კონტექსტი სწორად ვამბობ, თუ შინაარსი აი სოსონებიერიძე და კაკო და აი მოგზავრის გიგი რო დადიან და ეს ხო ვაფშე მაგარია და ყოჩაღი ბიჭებიან და დიდი სიამოვნებით მეც ვივლივი მასე, მაგრამ ზოგი 100 ახერხებს, ზოგი 100 ახერხებს და მე ასეთი ფორმით დავდივარ. ეხლა ზოგჯერ არის ხოლმე რომ ამბობენ ხოლმე აი ამდენ წვალობ, იმდენ გასტერბაიდერობა. კი, რა თქმა უნდა, წვალება არის, მაგრამ თბილისში არ არის წვალება, ყველგან არის წვალება, მაგრამ გააჩნია როგორი თვალით შეხედა, როგორი კუთხით მიუდგები, იმიტომ ცხოვრება კარგია და
ბედნიერი მომენტები უნდა ვნახოთ. ზოგი ასე, ზოგი ისე, მაგრამ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიცადოთ პოზიტივისკენ ვიყოთ. დამავსდა კიდევ ასეთი მოგზაურობაც ხო არის, აი ეს ეხლა ეს ნამდვილად არ ვიცი, აი თქვა თანამდებობის პირი ხარ, თქვა იქ საგარეო საქმეთა მინისტრი ხარ, რაღაცა და მიდიხარ რაღაც კონფერენციაზე არ შეხვედრაზე. აი მან როგორი შეგრძნებებია, ეს ნამდვილად არ ვიცი. ადრე ერთხელ გამაგზავნეს მახსოვს ახალგაზრდა ვიყავი და კომკავშირის ცეკამ გამაგზავნა რაღაცაზე ქარხანაში მუშაობდი და ადიგენის რაიონში და იქ დავხვდნენ ოლქი და რაიკომის დივანი და რა თანამდებობის პირები და ამ ოლქით დამატარეთ რაღაცას ვამოწმედი და ლატარეს. აი მაშინ ამას ეს შეგრძნება და ალბათ მსახურებიან და ალბათ არ ვიცი, ალბათ ექსკორტი და ეს რო ხდება, ალბათ თავისებური სპეციფიკური შეგრძნება, ვერ გეტყვით, არ ვიცი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში გასტერბაიტერის შეგრძნებებს აუცილებლად გადმოღწევ. მეგობრებო, აი ესეთი სიტუაცია და ისე და ისე მადლობა ყურადღებისათვის და ჩემი გამოცდილება, ჩემი შეგრძნებები, ჩემი ფიქრები, ჩემი ხედვები თუ გამოგადგებათ ნებისმიერ ადამიანს აქვს თავისი ცხოვრება, თავისი გზა, ყველას თავისი აზრი აქვს და ისე და ისე სიტყვაში, სიყვარულში ღმერთთან ერთად ერთმანეთს გვერდზე დაუდგეთ და მეც ჩემებურად უკვე გაგიზიარეთ ბევრ აზრებს, გასტერბაიტერის ფიქრები. და აქაც ახლა თავისებური სიტუაციები ხო აეროპორტი ახლა რაღაც ძალიან ცუდი ამინდებია, ახლა უნდა გადავფრენილიყავი მიუნხენიდან ნევრაკში და ჩავსულიყავი ნიუ-იორკში. პრობლემა არ იყო. შემიცვალეს რეისი თოვლი რო არის იმაში ნიუ-იორკში და იმებში. ჩავდივარ მიუნხენში უკვე 2 საათი აგვიანებ თვითმფრინავი. მე მიუნხენიდან მივფრინავ შარლოტაში, შარლოტა არის ნორთ-დაკოტას დედაქალაქი და იქიდან მივდივარ ნევახში. რაღაც ამირიეს, მაგრამ ამას უკვე შემდეგ ვიდეოებში გეტყვით როგორ რანაირად ასე შემდეგ. კარგით აბა მეგობრებო, ჩემი აზრები გაგიზიარეთ და როგორ ვამბობ, გასტერბაიტერის გამოცდილი გასტერბაიტერის ფიქრები. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და იმედია მომავალ საინტერესო ვიდეოებში შევხვდებით. კარგად.